დიახა, ყოველთვის შაბათ რადიო არ დაიდარდო, წარმოგიდგენთ გადაცემას გზა ჯვარედინი, როგორ მიხარია და როგორ მიამაყება ეს გადაცემა. ჩვენ სტალღაზე და ზოგადად FM სივრცეში ფიქრობ ყველაზე საჭირო გადაცემა არის ორი გზის ექსტრასენსთა ბრძოლის გამარჯვებული ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზას დამარცხებელი, სკოლა ასპიროზას ხელმძღვანელი და სხვადასხვა ეზოთერიკული მიმართულებების სპეციალისტი თავად ანზო როდიშვარია არ დაიდარდო სტუდიაში და მოგეთ შევხვდით. მადლობა. მესამე ჩვენს მაყურებელს. არ ვიშურებ ნამდვილად, მაგრამ მახარებს თქვენი აკოფნა და არა მარტო მე, ზოგადად ყველას. არა მარტო სრულიად საქართველოს, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ ყველგანი, სადაც საქართველოა, სადაც ინტერნეტია, ძალიან ბევრი ემიგრანტი გვიკავშირდება ხოლმე და მოკლედ საღამშვიდობის. საღამშვიდობის, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, უსურებ დღის პოზიტიურ განწყობას, ენერგეტიკულ მხნეობას, რაც ახლა ნამდვილად გჭირდება ამ კვირის მანძილზე და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ დაწყებულ საკითხებზე განშლას, ესე ვთქვათ, ის ნეგატიური ენერგოზემოქმედებები, რომელიც ჩვენს ირგვლივ არსებობს და მაყურებლის დაინტერესება, მსმენელის დაინტერესება ძალიან დიდი იყო და აინტერესებდათ პირველ როგორ დავიცვათ თავი და საერთოდ როგორ ამოვიცნოთ ეს სიცუდეები ჩვენს ირგვლივ. დღეს შევეცდებით რომ ეს თემა ამოვწუროთ, იმიტომ რომ შემდეგში უფრო ბევრი ბედნიერი თემები გვაქვს წინ. რა არის ძალიან მნიშვნელოვანი და დღეს ჩვენ ვისაუბროთ ბედის ხაზების ჩაკეტილობაზე. ძალიან ხშირად ქალბატონები მეუბნებიან და ესე იწერებიან ხოლმე ამ სიტყვებს, რომ ხო, აი განათლებულიც ვარ, ლამაზიც ვარ, ხო, თითქოს არაფერი არ მაკლია, მაგრამ რატომღაც არ მიმართლებს ბედის წერაში და ვერ მოახერხე რომ შევსულიყავის თურთიერთობაში, სადაც გამიმართლებ და ყოველთვის ერთ და იგივე ეს წარუმატებელი უსახო უკარო ურთიერთობები მხვდება და რა შეიძლება იყოს ამის პრობლემა. ნახეთ, ჩვენ ვსაუბრობთ შესაძლებლობებზე და არა ზუსტ დიაგნოზზე, მაგრამ როცა ადამიანის ბედის წერაში, ანუ როგორ არის ხოლმე მოწყობილი, რომ 21 წლიდან 27 წლამდე არის ის პერიოდი, როცა ურთიერთობების სპეციფიკა ადამიანმა უნდა გაიაროს, შეისწავლოს, მიიღოს ცოდნა და გამოცდილება, თუ ეს რა არის. ძირითადად აი ამ პერიოდის მანძილზე ხდება ხოლმე დაუჯახებაც, იმიტომ რომ თუ ის სამი ეტაპი, რომელიც თან ახლავს პარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობას სწორად გაიარა ადამიანმა, აი ამ პერიოდში უკვე მისი დაუჯახებაც ხდება ხოლმე. ძირითადად ეს არის უმრავლეს შემთხვევაში ეს არის 23, 24, 25 წელი. ანუ 21-დან 27-მდე არის. კი ბატონო, 27-მდე აი ამ ერაში, სადაც ახლა ჩვენ ვცხოვრთ, 2000 წლის შემდეგ აი ეს კანონმდებლობა არის ხოლმე, რა თქმა უნდა, ყველა სხვა ერაში ეს წლები დაუჯახების, ესე ვთქვათ, ოქროს წერტილები იცვლება. ეხლა ნუ ესე. შესაბამისად ჩვენ ვგრძნობთ, რომ არ გაგვიმართლა, ვერ შევხვდით სწორ ადამიანს, ვერ შევეთავსეთ, დაგვპირდნენ, ან მოლოდინები ქონდა და მოლოდინები ვერ შეასრულა. არის თუ არა ეს ნიშანი ბედის ხაზების ჩაკეტვის? რა თქმა უნდა არის ბედის ხაზების არევის, იმიტომ რომ შენ თუ ხედავ, რომ მუდმივად ერთი და იგივე სიტუაციაში ეხვევი, მუდმივად ერთ და იგივე განწყობაში ვარდები და სრულდება გარკვეული პერიოდის მანძილზე, ხშირად დავამბელ ხოლმე, რომ სამი თვე ურთიერთობა ვერ გასტანა, ხო, სამ თვეშივე მთავრდება. თუ შენ აი ამ წრეზე მიდიხარ, უნდა დაფიქრდე ნეტა, რატომ მეორდება ეს ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში, ხო, ჩვენს თავს, რატომ შეიძლება რომ ამას ქონდეს ესეთი ქრონიკული სახე? ხომ არ არის რაღაცა მიმანიშნებელი იმისა, რომ მე რაღაცა უნდა შევცვალო, ცვალო, გამოვასწორო და ასე შემდეგ, ხო? ენერგეტიკული პრობლემა ძალიან ხშირად გვხვდება და ეს სათავეს იღებს ჯერ კიდევ ბავშვობაში. მსგავსი ენერგეტიკული პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების მიმართ ბედის წერა 7-დან 12 წლამდე იწერება. ბავშვი აღიქვავს ირგვლივ მყოფების და ეს არა მარტო მშობლების ურთიერთობების, ხო, არა მარტო მშობლების, ეს არის მის ირგვლივ რა სივრცეში მოყვნენ. ნახეთ, ამბობენ
ხშირად რო ხო ჩემ მშობლები ერთმანეთთან კარგად არიან და აბა საიდან მივიღე? ნახეთ ახლობლების ნეგატივს, როცა სახში განიხილავენ რომ ის იმას დაშორდა, ეს ესეთი მეუღლე ის იმას, ეგეც მოქმედებს. ანუ ბავშვი გამოცდილებას იღებს აქტივობის მიხედვით, რა აქტივობაც, რა თემატიკაც სახლში, ესე ვთქვათ, არის მუსირებს, ესე ვთქვათ, არის მნიშვნელოვანი. თუმცა ძირითადად მაინც ოჯახის თემა მაინც მოქმედებს ხოლმე, ხო? ეგ პირდაპირ მოქმედებს, ნუ რა თქმა უნდა, ეს დამატებით. თუმცა ისევ ამბობთ, რომ ეს არ არის ფსიქოლოგიური პრობლემა, როცა ბედისხაზები არის ჩაკეტილი. მე როცა ქუჩაში ვსეირნობ, მივდივარ, ან სადღაც ესე ვთქვათ ვარ გარეთ, ყოველთვის ვატყობ ადამიანებს, რომელსაც ბედის ხაზები აქვს ჩაკეტილი. მათ აქვთ სპეციალური საინტერესო სიარულის მანერაც კი იმდენად. აი ისეთ ნახეთ, არ მოდიან შეხვედრაზე, მუდმივად თვალებს ქვევით ხრიან, იყურებიან სადღაც და არსად, დაახლოებით ესე რომ ვთქვათ. ანუ მისი არსებობა არ არის შესამჩნევი და შენ როცა გინდა რომ აი მაგალითად მიდის ბიჭი გამართული, ხო, იყურება სწორად, აკვირდება გარეთ სივრცეს, ისინი ვერ ხედავენ ამ ყველაფერს, სივრცეს ვერ აღიქვამენ, თითქოს დამცავი ფუნქცია აქვს ჩართავი, რომ გარემო ისევ არ ადგინოთ. ეს ერთ-ერთი საინტერესო ნიშანია ხოლმე და ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ თქვენ ეგრევე ხვდებით, ესე იგი, კი, მე ენერგეტიკულადაც ხედავ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ხოლმე ვიაზრებ ხოლმე სიტუაციას, რომ აი ამ ადამიანს, აი ამ გოგონას, ან ამ ყმაწულს აქვს ესეთი პრობლემა, მათ ეთყობა სიარულზე, მანერაზე, ვიზუალზე და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ყველაფერსგან განთავისუფლება შესაძლებელია და ამ პროფესიონალს უნდა მიუმართოთ თუ ჩვენთან შეგვიძლია რა ჯერ ჩვენ თვითონ უნდა ვეცადოთ, იმიტომ რომ სანამ პროფესიონალს მიუმართოთ, პროფესიონალი რას აკეთებს? აკეთებს იმ საქმეს, რომელიც ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა, ანუ რაღაც დონეზე გვეხმარება, რომ სწორი მიმართულებით ვაკეთოთ, ხო? ყველა არიცის პური როგორ უნდა გამოაცხოს, ამიტომ პური მეპურემ უნდა გამოაცხოს, როგორც ეზოთერიკოსმა ენერგეტიკას უნდა მეაქციოს ყურადღება. მაგრამ ამ შემთხვევაში მცდელობა არის წინ. პირველი უნდა გადაათვალიეროთ და დაფიქრდეთ ამ ყოველ ურთიერთობაში დაწყებისა და დასასრულის მომენტში რა ცვლილება იყო ემოციური. ნახეთ, ხშირია, როცა ჩვენ გვხვდება ესეთი რაღაცა. პირველი ემოციური ენერგეტიკა შედის ურთიერთობაში, შენ სხვა მოლოდინები, სხვა საჭიროება, სხვა განწყობა გაქვს. შემდეგ დროთა განმავლობაში იცვლება და შენს პარტნიორს უკვე ის შეცვლილი მე, ანუ შენი მდგომარეობა აღარ მოსწონს, ხო? შენ უკვე გაგიჩნდა სურვილები, მოლოდინები გაგიჩნდა რაღაცის მიმართ, სხვა რწმუნებები, ესე ვთქვათ, უფრო მეტი. იქნებ ჩვენი ბრალიც არის, ანუ დიდი იმედებს ვამყარებთ იმ ადამიანზე და შემდეგ აღმოჩნდება, რომ ის უცად არის ისეთი, როგორც ჩვენ გვინდოდა რომ ყოფილიყო. იცით რა, ხო, იდეალისტები არიან ის ადამიანები, ვისაც ყველაზე ხშირი პრობლემა აქვს პარტნიორულ ურთიერთობაში, ვისაც უნდა რომ იყვნენ ის ერთადერთები და რჩეულები, რომელიც, ნუ ასეთ, ნუ ხა იდეალურები ხო არავინ არის. ხო, ამიტომაც აი ესოთ ეს მიმართულება, მე საკმაოდ ბევრი კვლევა მაქვს ამასთან დაკავშირებით ჩატარებული და მამაკაცები, რომელიც ეძებენ იმ ქალღმერთ პრინცესას, რომელიც, ნუ რაღაცა უნიკალური ნიჭები ქარი ამ ხედრებულ პრინცებს, ხო, აი ცხენზე, ან ესე ვთქვათ, ლამას მსგავს ავტომობილზე არის, ხო? შესაბამისად კი, მაგრამ ნახეთ, ჩვენ ვამბობთ ვიზუალურ მხარეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ვგულისხმობთ შინაგან მდგომარეობას, რომ ის, ვინც ეს თეთრ ცხენზე არის ამხედრებული, ჩვენ გვინდა, რომ ის იყოს რაღაც განსაკუთრებული მამაკაცური პრინციპული, შეეძლოს დაცვა და ამ ყველაფერს გულისხმობთ და უცებ დგება ესეთ საკითხი, რომ შენ შედიხარ ურთიერთობაში და იწყებ მასთან ბრძოლას და როგორ შეიძლება ებრძოლო პრინც, როგორ შეიძლება მოგინდეს მისი დამარცხება და მოგინდეს რომ მან გააკეთოს ის საქმე, რომელიც მას წესით არ ეკუთვნის. ხშირად ურთიერთობაში იშვება ის შეცდომა, რომ შენ უწესებ ისეთ მოლოდინებს, ან ეუბნები ისეთ რაღაცის გაკეთებას, რაც
რო გააკეთებს მე მე ხვდები რომ ეს პარტნიორი შენ არ მოგწონს ეს არ უნდა გააკეთებინა ხო ურჩიე მაგრამ არ უნდა გააკეთებინა ნუ ეს ცოტა ფსიქოემოციური მდგომარეობა მაგრამ მოდი ესე გავაკეთოთ თქვათ რომ ენერგეტიკა ეს ძალიან მძიმე საკითხია ამ შემთხვევაში და ბედის ხაზები ერთმანეთს ებმევა და ადამიანს თავისუფლებას არაძლევს როგორც კი შედის ურთიერთობაში ღრმად ოდნავ უყვარდება იხსნება თავისუფლდება ეშვება დუმდება უცებ ფუჭდება ურთიერთობა აი ეს არის პირველი ნიშანი იმისა რომ ბედის საკეთებობის ბედის ხასების არეულობის ჩაკეტილობის. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრით იწყება მთავარი მიზეზის გაცნობიერება. პირველი, რა კარმული დავალება მოქვს, აი რა უნდათ ჩემგან. და რა უნდათ ჩემგან, როცა ჩვენ ვაცნობიერებთ და ვიაზრებთ, უნდა გაიხსენოთ, რაზე გქონდათ, როცა პატარა იყავით, როცა ეს ჯერ კიდე ყმაწვილობის სანამ შეხვიდოთ აი ამ ასაკამდე, მიხვიდოდით, რა გქონდათ მოთხოვნა. ხომ არა გითქვამთ რომ მე ესეთ რაღაცას არ ვიზამ. როგორ შეიძლება ესეთი ადამიანი გიყვარდეს? ან დაგიწესებია თითი რამ საკუთარი თავისთვის რომ აი ესე და არნაირად სხვა გვარად და სამყარო გამოწევთ. აბა მისაღებია შენთვის რომ შენ არ გინდო და ისე ყოფილიყავი როგორც დედა იყო. და ზოგადად აი ბავშვობაში ის ტიპაჟები რაც მოგწონს ისე ცხომარეძებს ადამიანი ქვეცნობიერად მაინც. ადამიანი ქვეცნობიერად ეძებს ადამიანს, რომელიც მას მხარს დაუჭერს და კომფორტს შეუქმნის. რომელსაც დაიყრდნობა. დიდი კომფორტი ზოგჯერ ადამიანს გაღიზიანებს, არა? შემელია ვთქვა ის, რომ ადამიანს ყველაფერი აღიზიანებს თუ ესეთი ბუნება აქვს. ადამიანი დაბადებული არის ესეთი ძალების მიერ, რომელიც აგრესიაზე, ნეგატივზე არის აგებული და თუ მას განათლება, თუ მას წესრიგი და ეს სულიერი ცოდნა არ აქვს საკმარისად, ის არის საკმაოდ ცხოველური ბუნების მატარებელი და კონკურენტუნარიანი არის. ადამიანი კონკურენციაში უფრო სწორად კარგად ვითარდება და აღწევს შედეგებს. პარტნიორულ სასყვარულო ურთიერთობებს ჭირდება კონკურენცია თუ ჭირდება მზრუნველობა. მზრუნველობა. შესაბამისად, აი ნახეთ როგორ არის ურევენ ხოლმე რაღაც მიმართულებებს ერთმანეთში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც შეგვიძლია კიდე გავაგრძელოთ საუბარი და თქვენ ამას მიხვდებით, რომ ბედის ხაზები ჩაკეტილი გაქვთ და მე თქვენ სანთელი წამოგიღეთ დღეს. ვაიმე რა მაგარი სანთელი ყველაზე გამახარეთ. არ ახსოვს რა შეცდომები აქვს ჩადენილი წარსულში, თუ აქვს გარკვეული ფიცი, კრულვა, საკუთარ თავზე წყევლა ან ასე შემდეგ, რომელიც მის ბედის წერას, ბედის ხაზებს კეტავს, ბოჭავს, უშლის ხელს, ყველაზე მარტივად შეიძლება დაინთოს ეს სანთელი, ჩატარდეს ის რიტუალური მოქმედება. და რა დღეს უნდა დაინთოს? იმიტომ რომ მე თქვენს ასპიროზა გვერდზე, შეხოთშორის გირჩევთ, ვისაც ჯერ კიდევ დალაიქებული არ აქვს თქვენი გვერდი, საოცარი ლაივები არის ხოლმე, საოცარი ინფორმაციები, იმიტომ კვირაში ერთი დღე და ერთ საათში თავისთავად ამდენი ინფორმაციას ვერ დავტევთ და მე ყოველთვის თქვენს გვერდზე ვარ, სულ ვეცნობი რაღაც სიახლეებს, რომელიც იდება საკმაოდ საინტერესო და მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად გამოიწერეთ და ბევრ საინტერესო სიახლე ეზე საუბრობს ეზოთერიკოსი ანზოროდიშარია და ეხლა აი ამ სანთელს რაც შეხება მე ვიცი რომ ასევე სხვებსაც შეუძლიათ რომ შეიძინონ ხო და თან კარგი პერიოდი შეუძლიათ რომ შეიძინონ მაგრამ აქ არის ერთი მიმართულება რომ ეს სანთელი მხოლოდ ოქტომბრის ბოლომდე არის აქტიური და მარტო აი ამ პერიოდის მანძილზე შეიძლება რომ გამოვიყენოთ და როგორ ვიქცევით ინსტრუქცია როგორია? ინსტრუქცია მას მოყვება და ყველა დეტალები გაწერილი არის ისე რომ 7 წლის ბავშვიც გაიგებს რა უნდა გააკეთოს, მაგრამ ეს არის შემდეგი რაღაცა. შენ მიგაქვს სახლში ანთებ ამ სანთელს და მისი ენერგეტიკა, მისი ძალა განთავისუფლებს წარსულში ჩადენილი შეცდომებისგან. აი წარმოიდგინეთ, დაიფიცეთ რომ მე შენ მიყვარხარ და სხვა შეყვარებული მე არავინ არ მეყოლება ვიღაცა 19 წლის რო იყო მაშინ. ეს დარჩა ეს ნეგატივი და შენ ხელს გიშლის მომავალს, შეიძლება არ გახსოვს. ან მაგალითად შეპირდი ხაც ღმერთს გარკვეული პირობა მიეცი, რომ აი თუ ეს ადამიანი ხო აი ამ ადამიანის გვერდით ვიქნები, თუნდაც ჯვარ დაწერილი როცა ხარ. ხო, აი ზუსტად მანდ მივდივა, რომ თუ შენ ჯვარი დაწერილი გაქვს, მე უკვე მოხდა ისე რომ განთავისუფლდი და ანუ მოხდა ისე რომ ოჯახი აღარ არის, ანუ ეს ადამიანი შენ გვერდით აღარ არის, ეს ფიცი ხო რჩება შენს ხელს უშლის ახალ ურთიერთობებს. ამიტომ სანამ რამე ახალს დავიწყებთ, ძველი უნდა ჩავხუროთ.
კიდევ არ დაგვავიწყდეს ამ თემას. ეს კარგი ვიდეო ჰქონდათ ყოფილებთან დაკავშირებით. არ გვინდა, არ გვინდა ყოფილები და წარსულში დაბრუნებაო, თავისთავად გეთანხმებით. იცით რა არის, რომ ეს სულ მინდა რომ ამაზე ვისაუბრო და ყოველთვის რაღაცა სხვა თემა უფრო ძლევს ხოლმე ამას. ეს არის ვინც მუშაობს საბანკო სივრცეში, საბანკო სფეროში, ან ვისაც აქვს დიდ ფინანსებთან შეხება, რა მიმართულებით გაცემა მიიღება, ან მის ხელში ენერგეტიკა ტრიალებს. ესეთი ადამიანები ხშირად ხდებიან აი ესეთი ენერგეტიკული ზიანის მსხვერპლნი სამწუხაროდ. ამიტომაც თუ შენ ვინმეს ფული ასესხე, ვერ დაგიბრუნა, მის მართ აგრესია ქონდა, ან პირიქით შენ გასესხა და ვერ დაუბრუნე რატომღაც და ამ შემთხვევაში დრო გაიწელა, ეს სანთელი ეხმარებოდეს და ადამიანებს, რომ ის დარღვეული სიტყვა, ის დარღვეული თემა, ესე თქვა, აღადგინოს, რომ შენ მომავალში არ შეგვქნას იგივე პრობლემა. ბედისწერას, რა თქმა უნდა, შეეხება ეს ყველაფერი და არ დაგვავიწყდეს ის, რომ ჩვენ მუშაობთ ძალიან აგრესიულ სივრცეში. ვინც მუშაობს, ნახეთ, ისეთ საჯარო სტრუქტურაში, სადაც ტელეფონით უწევთ ნეგატივთან, ვიღაცა ურეკავს წყევლის კრულას, უგზავნის ხო? იგივე კაზინოს თემაში. კაზინოს თანამშრომლები მუშაობს და ვიცი რომ ყოველ ხარ. არაფრით არ შეიძლება, ორგანიზმი ამას დაიტევს 1 წელი, 2 წელი, 3, მაგრამ შიგნიდან ექნება ისეთი ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც არ შეიძლება. აი, ბევრი არის ეს სპეცხაზები, ხო, ამ შემთხვევაში, რომელიც ჩვენ გვეხმარება, თუნდაც იქ ამ ხელა ნეგატივი აგრესია. ეს ადამიანებს ყოველთვის ჭირდება, რომ ეს წარსულიდან განთავისუფლდნენ და რამენაერად რელაქსში მოიყვანონ თავიანთი ბუნება. ესთან ამსათოსება მოგთ ახლა ჩვენ დრო ეს ანთელზო დაი ამას ეხმა. ეს ერთიანად უნდა ჩაიწვას თუ? კი, ერთიანად უნდა ჩაიწვას. შეგვიძლიათ გახსნათ, ნახოთ როგორი სურნელი აქვს. არა, სურნელი ვიგრძენი, იმიტომ რომ ვიკითხე კიდე ეს გადაცემის დაწყებამდე, რომ შევჭამთ ხო? იმიტომ რომ საოცარი სურნელი აქვს. აი, მეგობრებო, აი გამოსტება ინსტრუქციაც არის და ძალიან ხო, აქ არის სპეციალურად 12 სხვადასხვა მცენარე გამოყენებული, რომელიც რაშובה იცით ენერგიას აფიქსირებს და სწრაფ ტემპში აწესრიგებს აურას. აი, აურა რო არ შეგვერყას და გასწორდეს. მაგარია, ძალიან დიდი მადლობა. კი. რაც შეეხება მძღოლებს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გვისმენენ და ჩვენ ხვდებით გარეთ. ამაზე ხშირად მინდა საუბარი, რომ ჩვენ ხედავთ აგრესიულ მძღოლებს, აი კიდე ვიღაცა რაღაცა პირის უცნაური მოქმედებით ჩვენ ვართ აგრესიას გამოხატავს ხოლმე. ეს არის თუ არა ნეგატივი მეკითხები? საცოფში ხო, ჩაუჭრეს ერთმანეთს, გადაკვეთეს ხო, ლანძღვა და ასე შემდეგ. ესეც არის თვალის ზემოქმედება, ეს არის გარკვეული ენერგეტიკული ნეგატიური გზავნილი, რომელიც მოდის. ამისგან თავის დაცვა აუცილებელია. აი პირველი ესეთი ქვა არსებობს, მინერალია, რომელიც შეგვიძლიათ შეიძინოთ, ქვია ტურმალინი, შავი ტურმალინი, რომელიც იცავს მსგავსი ნეგატიური ზემოქმედებისგან და ავტომობილს შეგიძლიათ იქონიოთ ან დაკიდოთ ისე, რომ შეამჩნიოთ ნეგატიურ ენერგიებს თვალს უკვაგდებს და გაბრაზებულ სხვა მძღოლებს არ მისცემს იმის შესაძლებლობას, რომ ის ნეგატივი თქვენამდე მოვიდეს და პლუს ამას, რომ შემდეგ რამე საგზაო შემთხვევები არ მოხდეს, ხო, არ და გაფუჭდეს თქვენი მანქანა ესე ხშირად როგორც ფუჭდება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ნეგატივი გროვდება. მე ისევ ამ სანთელის თემას მინდა დაუბრუნდე, ანუ ეს ერთხელ და სამუდამოდ გაგვათავისუფლებს წარსულიდან თუ არის თქვა ეს საჭირო, რომ თქვა წელიწადში ერთხელ გამოვიყენოთ? ცით რა არის, ანუ ერთჯერადაც საკმარისი არის? აქამდე არსებული ნეგატიური ენერგიები რაც არის და თქვა მიჯაჭვობები ამ ყველაფერს დაეხმარება, რა თქმა უნდა პროფილაქტიკურად უკეთესია რომ მოხდეს ამის კიდევ ერთ ხელ. ეს ხათოში, იმიტომ რომ ძირითადად ხათე არის ხოლმე. ერთ უკვე ისწავლო. გადამეორება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყოველ ოქტომბერს შესაძლებელია რომ თავიდან მოხდეს. ანუ ესე იგი ძირითადად ოქტომბერი არის. ცით რა არის, რომ ეხლა მოდის დაბნელებები, ეხლა გვაქვს ცაზე რეტრო, ესე იგი პლანეტები არის ცოტა სხვანაირად ბრუნავენ და ისე არა როგორც აქამდე უკუ მიმართულებებით უბრალოდ რო ვთქვა, შესაბამისად ეს პერიოდი
პერიოდის დრო ეს შესაძლებლობას გვაძლევს რომ ეს ყველაფერი იყოს აქტიური ყოველთვის ყოველ დღე ამის გაკეთება არ შეიძლება ამიტომაც არის რომ ოქტომბერი ამ წლის 2022 წლის დაემთხვა რომ ესეთი ენერგიებით გვანებივრებს იმის დამიუხედავად რომ ძალიან რთული თვეები მოდის წინ და ეს თვეც შესაბამისად საკმაოდ რთულია ყველა სირთულეში არის რაღაცა სიკეთე და ეს სიკეთე არის რომ გაგვანთავისუფლოს იმისგან რაც ხელს გვიშლის და თქვენ თქვით რომ ოქტომბრის ბოლომდე და არის თქვით იგივე ოქტომბერში ხო რამე განსაკუთრებული ისეთი დღე რომ დაველოდო მე იმ დღეს იმ კონკრეტულ რიცხვს თუ სულ ერთი ითვლება ყოველი დღე ოქტომბრის ბოლომდე. სანთელს უგულისხმობთ, ყოველი დღე არის მიზანშეწონილი ამ ყველაფრისთვის. ძალიან კარგი. მცირე სარეკლამო რგოლი ეთერშია. გადაცემა გზაჯვარედინი, ძალიან მალე დაგიბრუნდები და რასთორია გაითვალისწინეთ ის, რომ ჩვენ ასევე მივიღებთ თქვენს კითხვებს ჩვენს Viber ნომერზე 5986 96 7000 ჩვენს. პროგნოზი. პროგნოზი. 2023 წელი, ვისაც გაინტერესებთ, როგორი იქნება თქვენთვის, რა არის ნეგატიური და პოზიტიური მნიშვნელოვანი ამბები დავკავშირდით მოგწერეთ დაგვირეკეთ. დაგვირეკეთ 2-27-57-57-ზე მოგწერეთ Viber ნომერზე და ასევე ჩვენს Facebook გვერდზე და შეგვიძლია უკვე რიგით პირველ რადიო მსმენელს გამესაუბროთ. ნახვთობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საღამოშვიდობის. მადლობა საღამოშვიდობის, ძალიან კარგი ადამიანებო. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩანო ინტერესებს ისიც დაბადებული ვარ 1966 წელს 26 აგვისტოს ეს ექვსიანები ცოტა კი მანქინებს მაგრამ ეს მასიური ურევია 26 აგვისტოს დიახ 66 წლის 26 აგვისტოს დიახ კი ბატონო ვარ 56 წლის დიახ და მაინტერესებს აი რანაირად შეიძლება არაფერში არ მიმართლოს აბსოლუტურად არანაირად. მაინტერესებს აი რა ხდება, როგორი იქნება მომავალი წელი, ან რა ვიცი რა. კარგი, იცით რა მაინტერესებს? რაში გიმართლებთ? როგორი? რაში მაქლებს? ერთ-ერთი შვილებში გავიმართლებ. მე თავარი. კარგი, ნახავთ ახლა რა არის პრობლემატიკა და გიჩერთ. უღრმესი მადლობა. კარგად. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ. ბედნიერად. გავაცილეთ რიგის პირველი რადიო მსმენელი. მოგწერეთ ჩვენს Viber ნომერზე 5986 96 7000, ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და დაგვირეკეთ 2-27-57-57-ზე. ნახეთ, ქალბატონმა ახსენა, ექვსიანები მაქვს დაბადების თარიღშიო და ესო რამე ცუდის მომტანი ხო არ არის, ხო? ეს თქვა რამე ისეთი შავძალების კოდი ხო არ არის? არა, ქალბატონო, ეს არითვლება ექვსიანები მაგ ასე თქვა შავ კოდად. რეალურად დაბადების თარიღში არსებობს ეს ვიძახი ხოლმე ჩვენ ეშმაკის კოდს, ითვლება სხვანაირად, სხვა გვარად ჩანს. ამ შემთხვევაში ამ ქალბატონს ესეთი რამე დაბადების თარიღში არ აქვს, თუმცა აქვს ბედის ენერგეტიკის გაოთხება. ეს ნიშნავს შემდეგ რაღაცას, რომ მისი ენერგეტიკა, წარმოიდგინეთ პიროვნების ენერგეტიკა, როგორც გივსება, იხლიჩება და სხვადასხვა გზებით, თუმცა თავის წარმატებას, თავის კეთილდღეობას ვერ იჭერს. სწორედ სხვები მის ენერგიას ძალიან მარტივად და კარგად იყენებენ, მაგრამ თვითონ ამ ყველაფრით სარგებელს ვერ არ იღებს. ეშინია ან ვერ დგავს წორ ნაბიჯებს. რაც შეეხება შემდეგ წელს, აი უკვე რომ ამ პრობლემის გამოსწორება დაიწყოთ, მოთ ესეთ რაღაცას გირჩევთ, რომ შემდეგი წელი თქვენთვის არის საკმაოდ კარგი, განსაკუთრებით იანვრის თვე, ეს არის პირველი იმპულსების დასაწყისის პერიოდი, როცა დადებითი ენერგიები მაქსიმალურად იზრდება, როგორც თებერვალი, ამიტომაც იანვრიდან თებერვლამდე ის შემოთავაზებები, ის ინტერესები, რომელიც მეგობრებიდან, ოჯახის წევრებიდან, სხვა ადამიანებიდან წამოვიდეს, რაღაცა ინტერესი გაგიჩინოთ თქვენ ან შემოთავაზება მიიღოთ, აუცილებლად ეცადეთ და გარისკეთ. დააკვირდით რამდენად შეგძლებთ ამ ყველაფრის გაკეთებას და მე ვფიქრობ, რომ თქვენ გაგიმართლებთ. კოდი კარგია, შემდეგი წელი ბევრად საინტერესო დადებითია, ვიდრე
აქამდე იყო და უნდა გაიხსენოს ამ ადამიანმა 4 წლის უკან რა მოხდა მის ცხოვრებაში, რა სიმძიმეს ატარებს მისი ენერგია. ანუ მის გარემოსოში, მის ოჯახში 4 წლის წინ რა პრობლემა არსებობდა, იმიტომ რომ ჯერ ეს ყველაფერი დასრულებული არ არის და როგორც კი ეს დასრულდება, უფრო მარტივად წავა წინ. წარმატებები უსურვოთ ამ ქალბატონს, თუმცა სამუშაო არის ხო, როგორც მივხვდი? კი ბატონო. აშკარად. ესე იგი 1982-17 დეკემბერი. პირადი და ფინანსები. ამ ადამიანისთვის ძალიან კარგი იქნება შემდეგი წელიწადი, აი ამ მიმართულებებით, ახალის დაწყების, ახალი შეძენების, ახალი შენაძენების, ახალი საწყისების პერიოდია, რაც წლის პირველივე ნახევარში აქტიურდება, ამიტომაც იანვრიდან მე-6 თვემდე მისთვის ერთი ზრდადი წარმატებული პერიოდად ითვლება და ამიტომ გაითვალისწინოს და გამოიყენოს სრულად. ურთიერთობებისთვის, ფინანსებისთვის არის დატვირთული პერიოდი იანვრიდან მე-6 თვემდე, პირველიდან მე-6 თვემდე. 07-10-1991 წელი. ნინო, როგორი წელი იქნება 2023? პირადი და კარიერა. ნინო, ესე იგი, რა შეიძლება წლის ენერგეტიკას აი ამ 2022 წელმა ძალიან ბევრი ესეთი რთული ამბები უნდა მოეტანა თქვენთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ შემდეგ წელს ეს ბევრად განეიტრალდება და წავა თქვენი ცხოვრებიდან, გაქრება ის სიმძიმე, რომელიც გაქვთ. რაც შეეხება პროგნოზი, ესეთი არის, რომ თებერვალი თქვენთვის არის ძალიან კარგი დადებითი პერიოდი, ასევე თქვენ გაქვთ შესაძლებლობა აპრილის პერიოდში, რომ გამოასწოროთ როგორც ურთიერთობები, ასევე ფინანსური მდგომარეობა, ხოლო უფრთხილდით მე-6 და მე-7 თვეს. ეს ცოტათი ისეთი რთული პერიოდი არის თქვენ ცხოვრებაში. მე-5 თვე. ხო, ნახეთ, მე-5, მე-6, მე-7 ცოტათი ნეგატიური, ამიტომ უნდა ვუფრთხილდეთ. ხოლო პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე არის დადებითი პერიოდი, რომელიდანაც მაქსიმალურად უნდა მოიღოთ სიკეთე, განსაკუთრებით მეორედან მეოთხემდე. ანუ თებერვლიდან აპრილამდე. ნანა 60 წლის, მაინტერესებს როგორი იქნება 2023 წელი. გთხოვთ მოგწეროთ დაბადების წელი, თვე და რიცხვი. 15-09-97 წელი. აინტერესებს როგორი იქნება 2023 წელი. ნახოთ აბა. შემდეგ გავესაუბროთ უკვე მორიგ რადიო მსმენელს. 2-17-47-47. კი ბატონო. საღამშვიდობის. საღამშვიდობისა. დიდი მადლობა ასეთი კარგი გადაცემებისთვის. და თქვენ ბატონო ანზო, რომ ასეთი ორი ინფორმაციები გვამარაგებთ. მადლობა. გაიხარეთ, მადლობთ.
ახლა მე მაქვს შეკითხვა, ჩემი ამხანაგი არის მეუთხარ იმას თქვენ საუბარს და უშვილო არის 12 წლის განმავლობაში 1987 85 08 და მეორე კითხვა კიდევ ჩემს მისი მეუღლეს დაგჭირდება დაბადებისთვის. აუ მისი მეუღლეს დაბადებისთვის სწორი გამოვარცხნევი ნამდვილად. კარგით. 12 წელი არის, რაც შვილი არ ყავთ, ხო? დია, დია. ფექსიმობა ამ პერიოდის მანძილზე დადგა? არა. არც ერთი არც ესე თქვა. არა, არც ერთი. კარგით. კიდე რა გაინტერესებდა? როგორი იქნება 23 წელი ჩემთვის და მათთვის და ასე მკითხეს რომ სამშობლოს გარეთხომ არ არის ჩემი ქეთმობის საშუალება ხო? ეგეთი ბატონო თქვენი თქვენი დაბადების თარიღი არ გიქნათ? 1960 12 ის 4 მე-4. 4 მე-4 ხო? დიახ. 1960 4 მე-4. ორშაბათი დღე ყვარელი. კარგია. მადლობა. მადლობა. ნახავთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ თაკო. კარგად. ის რამე ინტერესებს ერთი კითხოთ, რამე წლის იყო რომ გათხოვდა? რამდენი წლის ქონა? არ ვიცი, ხლა რამდენი წელი გამოდის 80 წელს დაბადებული და ეგ არის ნუ მაშინ ამ ცირე ინფორმაციით როგორც მეხტი რასაც შეძლებს კიპასს რასაც შეძლებს კიპასს დიდი მადლობა და ბიქრება ისინი თუ რაღაცა იქნება მე კოორდინატები და მოდეთ კარგად კარგად იყავით ნახვამდის მადლობთ დიდი მადლობა დავნახოთ აი ამ ქალბატონს შვილოსნობაზე ხო შემდეგი წელი ანუ 2023 წელი შვილოსნობის კუთხით ყველაზე კარგი პერიოდი არის 2023 წლის მეორე ნახევარი ანუ მე-6 თვის შემდეგ და უფრო კარგი არის 2024 წელი ანუ ნახეთ როგორ არის 2024 წლის შუამდე 2023 წლის დაწყება ეს ერთი წელი არის მათთვის კარგი. ანუ რო გადაწდება უკვე მაის, უკვე შეუძლია რომ აი ამ ყველაფერზე ფიქრი აქტიურად დაიწყოს და რა თქმა უნდა და აქვს შანსი რომ ყავდეთ ესე იგი შვილი. აქვს შანსი ნამდვილად არის. მონაცემში დაბადების თარიღში შვილოსნობის კოდი ყოველ შემთხვევაში არის. ეს ნიშნავს იმას რომ თუ სწორად მიუძღებიან ამ საკითხს გარკვეული ჩარევებით შეიძლება რომ შულოსნობა მოხდეს. და არ არის სავალდებულო როგორც იკითხა ის რომ წავიდნენ საქართველოსდან და სხვა. არ არის სავალდებულო, შესაძლებელია მოხდეს. ვუთ აქ ჩვენ არ გვაქვს მეუღლის დაბადების თარიღი, რითაც შეგვიძლია ყველაფერი შევადაროთ და ზუსტად მივხვდეთ, მაგრამ აი ესე თუ მეკითხებიან როდის ღირს, როდის უნდა დაიწყონ, აი ეს არის 2023 წლის მე-6 თვის შემდეგ 2024 წლის მე-6 თვემდე, ანუ ეს პერიოდი მათთვის შვილოსნობის კუთხით არის ყველაზე აქტიური შემდეგი პერიოდის მანძილზე. რაც შეეხება 1964-04 შემდეგი წელი როგორი მექნებაო დიდ ცვლილებებთან არის თქვენთვის შემდეგი წელი კავშირში რაც შეეხება ოჯახის წევრებს ოჯახის მიმართულებით თქვენს ოჯახში შეიცვლება ბევრი რამ სასიკეთოდ ამიტომ მომზადეთ ამ სასიკეთო ცვლილებებს ანუ კარგი წელი ექნებათ 15-9-1997 თქვენ ამოიკითხეთ ამას წინათ და აქ იყო პროგნოზი აინტერესებდა 2023 წლის ახლავე დავითვალოთ ეს ამბავიც მარტი ამ ადამიანისთვის არის რთული პერიოდი სადაც უნდა ერიდოს მაქსიმალურად და იყოს ფრთხილად რომ რამე ისეთი არ მოხდეს
მთელი წლის მანძილზე ეს ყურადღება უნდა გაამახვილოს ოჯახის წევრების კუთხით, ასევე პარტნიორული ურთიერთობების მიმართულებით, რომ არ აღმოჩნდეს რთულ ურთიერთობაში, სადაც საკუთარი თავის გარკვეულად მსხვერპლად გაღება მოუწევს, არ ჩაიგდოს თავისი სიტუაციაში, სადაც უფრო მეტი ვალდებულება, უფრო მეტი აღება მოუწევს, ვიდრე მას შეუძლია რომ აიღოს უფრო დიდი ვალდებულებები, ვიდრე მისთვის არის საჭირო. აი ეს ბალანსი, ოქროს შუალედი აუცილებლად ასაცავია. მაგრამ რაც შეეხება უკვე მეხუთე, მერვეთვე, ეს არის მისთვის წარმატებული პერიოდი, სადაც უკვე შეუძლია რომ თამათ მიიღოს პოზიტიური გადაწყვეტილებები. მეხუთე თვემდე ის უნდა იყოს ფრთხილად. ვნახოთ. თაკო მერწყულო, ჩემი წაიკითხეო. 11:02:84 წელი, რას მირჩევთ? როგორ მოვიქცეო? ბატონი ანზორის კითხეთო. რასთან დაკავშირებით როგორ მოვიქცეო? ალბათ ზოგადად მომავალზე და 2023 წელზე იყოს საუბარი, ანუ კონკრეტული კითხვა არ იყო. 11:02:1984 შესაბამისად, რაც მას ამ ადამიანს ახლა აქვს მთავარი, ესე ვთქვათ, დავალება გარმული, რომ ახლა დაიცვას ოქროს შუალედი, დაიცვას წესრიგი და ნუ დაარღვევს იმ ჰარმონიას, იმ მოწყობას, რომელიც ახლა აქვს და ნუ გახდება დამოკიდებული იმ სიტუაციურ ნეგატივზე, რომელიც მოიწვია. ეს აი ამ წლის ბოლოზეა ხო საუბარი? თუ აი ამ წლის ბოლომდე შეინარჩუნებს საკუთარ სრულყოფილებას, არ გააზიარებს თავის თავს უხეშად, ამ შემთხვევაში შემდეგი წელიც იქნება მისთვის წარმატების მომენტი. თუ რა პროცესს ახლა დაუშვებს იანვრის თვეში, ეს ყველაფერი გამოვლინდება და მიხვდებით, რასაც გეუბნებით. იანვრის თვე ცოტათი რთულია მისთვის და შემდეგ უკვე პოზიტიური პერიოდი. პოზიტიური კარგი პერიოდი ეწყება, ესე იგი წარმატებები. Aha. 23:02:95 მარიამი აინტერესებს საზღვარგარეთ წასვლისთვის მომავალი წელი, კარგია თუ არა? საზღვარგარეთ წასვლისთვის, ხო? აჰა. მოკლედ რამდენი ადამიანი აპირებს საზღვარგარეთ წასვლას, იმიტომ ძირითადად კითხვები არის ხოლმე მის გავსი, რომ კარგი პერიოდია თუ არა, რომ წავიდე და ნახტაბა. შეთავაზეთ ჩვენ ხოლმე გადაცემის დროს აღვნიშნეთ ისიც, რომ წასვლა ერთია და კიდევ პლუს სად რომელ ქვეყანაში, მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მნიშვნელობა აქვს სად და რატო? აი ნელ-ნელა ვიღებ ანზორ შენგან განათლებას. ერთ, ესე იგი, ამ ადამიანს რაც შეეხება წასვლა საზღვარგარეთ, მისთვის არის საშუალო, ანუ არც კარგი არც უდე, ეს ნეიტრალური რად ითვლება. უბრალოდ თუ გადაწყვეტს წასვლას, მაშინ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს როდის და ეს როდის არის, ახლავე გეტყვით, ნუ მეშვიდე თვის შემდეგ. მეშვიდე, მერვე, მეცხრე თვეს შეუძლია წავიდეს. მაქამდე არ არის სასურველი, რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღოს. რეალურად უფრო უკეთესი წელი იმისთვის, რომ საზღვარგარეთ წავიდეს, არის 2024 წელი. რაც წარმატება, წარმატება მასთან ბევრად უფრო ძლიერად სწრაფად მოვა, მაგრამ თუ მაინც ეს თქვა სწრაფად უნდა რომ წავიდეს, მეშვიდე თვიდან უკვე შეუძლია რომ დაიწყოს ამ ყველაფერზე მუშაობა და სწრაფად მოახერხებს. ეხლა აი ეს დანარჩენი პერიოდი, ანუ მომავალი წელს მეშვიდე თვე გამოდის, რომ წავიდეს, შეიძლება გარკვეულ სირთულეები შეხვდეს და ეს მისთვის იქნება ცოტა პრობლემატური. და იმედ გაცრუებული შეიძლება იყოს ასე, რომ ყველაზე ხელსაყრელი პერიოდი ყოფილა მაინც 2024 წელი, როგორც რადგანაც ამ ადამიანს ენერგეტიკა ცოტა დარღვეული აქვს, ენერგეტიკული ბლოკები გვაქვს აქ ჩვენ, ხო? პირველ რიგში ეცადეთ რომ აი ამ რაღაცებიდან განთავისუფლდეთ.
კარგით, და მოდით ერთ სატელეფონო ზარსაც ვუპასხოთ, სანამ დავასრულებ ჩვენს გადაცემას. აღარ მშვიდობის. მოგესალმებით ორთავეს. მოგესალმებით. მე მაინტერესებს ამ წლის ბოლომდე და მომავალ წელს ჩემი როგორი იქნება ჩემი მომავალი. ამ წლის ბოლომდე და მომავალ წელს. აბა მითხარი თქვენი სახელი? დია ვარ. როგორ? დია. დია. მზია, მზია. მზია. დია. 1960 8 სექტემბერი. 8 სექტემბერი. დია, 8 სექტემბერი 1960. კი ბატონო, ნახეთ რა სფეროს შევეხოთ. აა, ჩემს პირადულ ცხოვრებას, მომავალ ჯანმრთელობას და ესე. კარგით. პირადი კონკრეტულ ადამიანთან თუ ზოგადად? ჩემს პირადად ზოგადად. კარგით. მადლობა. მადლობა ნახვამდის. ნახოთ. ქალბატონო მზია, ესე იგი თქვენთვის შემდეგი წლის მარტის თვე არის ცოტათი საფრთხის შემცველი, ამიტომაც თავიდანვე გაითვალისწინეთ, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, გეგმები, მოგზაურობა და ასე შემდეგ აი ამ თვეში უნდა ასე ვთქვათ შეამციროთ, მინიმალურად დაიყვანოთ, ასევე კონფლიქტებს ერიდოთ და განსაკუთრებულად მიხედოთ ჯანმრთელობას თებერვლის თვიდან მარტი აპრილის პერიოდში განსაკუთრებით უნდა მიხედოთ ზარფთა სისტემას. რაც შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს, შემდეგი პერიოდის მანძილზე გარკვეულ ცვლილებას გადის და შემიძლია ვთქვა, რომ მეტწილად პოზიტიურ ცვლილებებში არის და პოზიტიური პერიოდი უკვე რა თქმა უნდა ამ ადამიანს ეწყება ესე ვთქვათ მეექვსე თვიდან და მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე თვეები, ეს ყველა არის წარმატების მომტანი, კეთილდღეობის მომტანი და მას შეუძლია თამამად მიიღოს გადაწყვეტილებები, დაკავდეს აქტიურობით და ასე შემდეგ. შემდეგ წელს გექნება ძალიან კარგი შემოთავაზებები ადგილის ცვლილებასთან დაკავშირებით, შეიძლება სამსახურის ცვლილებასთან ან დაწყებასთან, ან ამ შემთხვევაში კონკრეტულად ოჯახის გაძლიერების კუთხით რაღაცა მოქმედები შესრულება, ამიტომაც თუ ეს გადაწყვეტილება მოგიწევთ, რომ მიიღოთ, ეცადეთ, რომ არ მიიღოთ მარტამდე, მიიღოთ აი ამის შემდეგ მაინც და უკეთესია თუ ეს მეექვსე, მეშვიდე, მერვე მოხდება, ბევრად წარმატებული იქნება თქვენთვის და თქვენი პარტნიორული ურთიერთობა რო არ დაცარიელდეს, ცარიელი ენერგიები რო არ შემოვიდეს, იმიტომ რომ გარკვეული ნეგატიური ემოციური განცდები ჩვენ აქამდე ჰქონდა, ეცადეთ, რომ ეხლა აი ამ წელს დააბალანსოთ იმ ჯანსაღი ურთიერთობის ემოციების ჯანსაღი მიწოდებით, რომელიც აქამდე თვლიდით, რომ საჭირო იყო. და იქნა გამომდევა ძალიან ბევრი SMS-ია Viber-ზე, ერთი SMS-ი მაინც მინდა მოვიკითხო, ძალიან ბევრი აქტივობა იყო. შესაბამისად, ყველა SMS-ს ამოკითხვა შეუძლებელია ერთ საათში, ერთ გადაცემაში, ასე რომ შემდეგ 4 შაბათს აუცილებლად შემოგვიერთდით 5 საათზე. დღემშვიდობის თაკ 18 12 1983. მაინტერესებს პირადი და მომავალი. ნათია გახავთ ამ SMS-ის ავტორი და სანამ პასუხს მივიღებთ, მე შეგახსენებთ, რომ შემდეგ 4 შაბათსაც 5 საათზე შეგვიძლია შემოგვიერთდეთ არ დაიდარდოს ეთერში. გადაცემა გზა ჯვარედინი, მოგწეროთ კონკრეტული კითხვა და თავისთავად მიიღებთ ამომწურავ პასუხებს. იგი პირადი მომავალში, მე ეს კითხვა ესე გავიგე, ხო? პირადი მომავალში ცოტათი სტრესული იქნება ამ ადამიანისთვის, ამიტომაც კარგად უნდა გააცნობიეროს და მიხვდეს აი ამ პერიოდის მანძილზე რა მოხდა ისეთი მის ცხოვრებაში, რამაც მისი პირადი ურთიერთობები შეიყვანა ჩიხში. თუ ამას მიხვდება, ყველაფერი იქნება კარგად. მას ემოციურად ინფორმაცია აქვს, ემოციური მეხსიერება აქვს, რომელიც ხელს უშლის, რომ მისი პარტნიორული სასწაულო ურთიერთობები მოაწესრიგოს და მიიყვანოს ჰარმონიულ კარგ მდგომარეობაში. თუ ამას გააცნობიერებთ, წარმატებული ბედნიერი პერიოდები გელოდებათ წინ
ამიტომაც ყველაფერი კარგად იქნება. ასევე თქვენ უნდა უფრთხილდეთ შემდეგ წელიწადს მეექვსე თვეს და მესამე თვეს, ანუ მარტს და მეექვსე თვეს. შესაბამისად დანარჩენი თვეები მეტწილად პოზიტიური იქნება თქვენთვის. ეს იგი ასე თუ ისე, როგორც მივხვდი პასუხები და გამომდინარე 2023 წელი საკმაოდ კარგი წელია. 2023 წელი არის ძლიერი და დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი, რომელიც გვავსებს განსაცდელებით, გამოცდილებით მისაღებად და ვიღალეთ ამ განსაცდელებით. თუმცა ალბათ საჭიროა რომ გავძლიერდეთ, არა? რა არის ხო, ჩვენ ხო 12 წელი სკოლაში ვსწავლობდით და სამყაროს ერთ წელში ვერ გვასწავლეს ხოლმე, იმიტომ რაღაცა პერიოდი გრძელდება. არა, მე ისიც გამიმართლა რომ 11 ვსწავლობდი. ბოლოს გახდა 12. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და შემდეგ 4 შაბათს. რაც გქნება უკვე როგორ მოვიზიდოთ სიკეთეები საუბარი და დაკეთილი ადამიანები ხო შეიძლება რომ ეგეც ვისწავლოთ სწორი შერჩევა რომ ვისწავლოთ რომ მხოლოდ კეთილი ადამიანები იყვნენ ჩვენს გარშემო ო როგორ იყო შეგვიძლია ვეცადოთ როგორ ვიპოვოთ კეთილი ადამიანები დიდი მადლობა და შემდეგ 4 შაბათს მოკლედ აუცილებლად შემოგვიერთეთ. აი ეს პოზიტიურად მასრულებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას. ბედნიერ საღამოს გისურვებთ. ეთერში იყო გზა ჯვარედინი. შემდეგ გადაცემაში საინტერესო თემები და რა თქმა უნდა, გადაცემის გარკვეული დიდი ნაწილი დაგეთმობა თქვენ ჩვენს ერთგულ რადიო მსმენელებს, ვინც ყოველთვის ჩვენთან ერთად არის ყოველ 4 შაბათს. მადლობა ანზორ ოდიშარიას. მადლობა თქვენ.